ცისე დიდი ხნის წინ თბილისში ერთი ახალგაზრდა მეოცნებე მამაკაცი პროფესიით ელექტროინჟინერი ლადო კავსაძე ცხოვრობდა. ყოფითი პრობლემებით მობეზრებულმა ცხოვრების გასაფერადებლად საკუთარი სამყარო რომ გამოიგონა, რაც მთავარია ფეხბურთის მეფეთ აღიარებული პელეს მონათლის ამბავი. Დღეს მიხელ ჭიაურელის დაუჯერებელი სათავგადასავლო ამბივით სავსეფილს მე ვარ პელეს ნათლიას ვიხსენებთ. გადაღების ისტორია კი შეიძლება ითქვას ფანტასტიკის, საოცარი მოხერხებისა და კიდევ უფრო მეტი რისკის სფეროდანაა. Ფილმის მთავარი გმირის ოცნებები იმდენად ჰგავს სინამდვილეს ძნელი გასარჩევია სადიშლება ზღვარის ხაპარსა და რეალობას შორის. მიხელ ჭიაურელმა ლადოს გამოგონილი სამყაროს მაყურებლამდე დამაჯერებლად მიტანა და თითოეული ამბის რეალურად აღბეჭდვა გადაწყვიტა. ბატონი რეზო შხეიძე იყო დირექტორი. ეს რო უთხარი რა პელეს გადაღებები და რეალურად და ამიტომ ბრაზილიაში კარნავალი იწყებოდა და იქ მინდა ვიპოვი და გადავიღებ მეთქი და მე ნუ იქ იმერ როგორ მოახერხებ ამას. Notre baton de raison. Quelle pas mon ochre. Saidan mon ochre de Miravitson, mais risquiani viqavi, ragasnaeri iseti, ise ara marto kinoshi, zogada tskhorobashi. Mashin, protesats msoplioshi qualaze taubrud amkhvev da peratsanakhaobaze dasastrebi biletebi jer kidev nakhvarizlit adre iqideba da mitumetes gadagebis nebartva spetsialuri akreditatsiis gareshe sheuzlebelia. Mikhail Chiaurema zghaprul sanakhaobaze dasstrebats shezlo. Gadaigo kidets da rats mtavaria. ფილმის მთავარი გმირი მონაწილეებთან სამბას რიტმებზეა ცეკვა. რო ჩავედით ერთ-ერთ სასტუმროში მოვეწყოთ რომ უთხარით რომ კარნავალზე მინდა წასვლა და ბილეთები არ აქვს დაიხოცენ სიცილით. ექვსი თვით ადრეა გაყიდულეს ბილეთები და მოკლედ წავედით რომ მივედით მეორე მხარეს მივადეკეთ საიდანაც გამოდიან სამბადრომიდან ეს მონაწილეები ამ კოსტუმებში და ბუმბულებში და ერთი ქერათიანი გოგო დამინახე რუსულად დაუძახე ძევაჩკა დაუძახე და მოვარდა რუსულად რუსულად დაიწყო რომ აღმოჩნდა მოკლედ ბრაზილიელი გოგონა ქერათიანი რუსთველობა რომელიც მოსკოვის უნივერსიტეტში სწავლობდა და პელეს ლოჟაში შეგვიყვანა. Ველეს ლოჟიდან თავისუფლად ვიღებდით, მაგრამ იქ იმეები დავინახე. ხო და მეოთხე კახის, მე ერთი კახე პლეხანოველი არა ხარო ჩადირა. არა ხო და ბოლოსდაბლო ჩავიდა და ნუ იქ შეძრა და ოპერატორი ჩაყვა გიაგორსამე, ჩვენ მე აღარ ჩავყევი, იმიტომ რომ ზემოდან უყურებდი. Сценарис მიხედვით კახი კავსაძის ეკრანული გმირი ლადო ნათლული სანახავად ბრაზილიაში ჩადის. გადაწყდა რომ ლეგენდარული ფეხბურთელი რეალურად უნდა გადაეყოთ ისე რომ ამის შესახებ მას არაფერი სწოდნოდა. ვინაიდან პელეს თუნდაც ერთ კადრში მოხვედრას მისი ადმინისტრაციისგან სპეციალური ნებართვა და უზარმაზარი თანხა ჭირდებოდა. ყველაფერი კახი კავსაძისა და მიხელ ჭიაურელის იმპროვიზაციაზე იყო დამოკიდებული. კახი მზად იყო ერთადერთი ფრაზა ინგლისურად ჰქონდა დაზეპირული. Hello Pele, how are you? მე ვარ მამაშენი დომდინოს მეგობარი. თავდაპირველად პელეს გადაღება ვერ მოხერხდა, რადგან ფეხბურთელი სხვა ქალაქში იმყოფებოდა. ამიტომ მისი ნახვა ცოტა მოგვიანებით, იტალიაში მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატის პერიოდში გადაწყდა. მანამდე კი გადამღები ჯგუფის წევრებმა ბრაზილიის საინტერესო ადგილები მოინახულეს და აღბეჭდეს კიდეც. უკანასკნელად ამას გთხოვ, რომ გამიგონო. კინოფილმში სახასიათო როლები რამდენიმე არტისტის გარდა ძირითადად არაპროფესიონალებმა შეასრულეს. ლადო კავსაძის მეუღლის მაკას ეკრანული სახე ნანი ბრეკვაძე ბუნებრივად და მომხიბლავად შეასრულა. ნანი არაპროფესიონალი კინომსახიობია, მაგრამ აქ ისე თამაშობდა აი ამ მეუღლეს თავისუფლად შესული იყო იმ ხასიათში. და ნუ რა ის ფაქტურად ყველამ გაართვა თავი, ნანი მაინც განსაკუთრებით მოწონს ესეთი ნამდვილი ის არის, სახე რაც უნდა ყოფილიყო, ცოტა ანჩხლი, ცოტა ესეთი. Ах, ты ему звонил? А может быть, ты звонил Моди Чарлсону или Бекенбауэру? რთული და ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ ბრაზილიელ ფეხბურთელთან პირველი შეხვედრის ისტორიული წუთებიც დადგა.
კახი კავსაძის პელესთან გასაუბრება და საჩუქრის გადაცემა უმოკლეს დროში ყოველგვარი დაგეგმვის გარეშე უნდა მომხდარიყო. ასეც მოხდა. ისე ვღელავდი რა, რომ პელეს უნდა შეხვდა და ვღელავ კაცო ძალიან და ღელვაშრევა და ასე ჩავიძინა მთელი გულით დამეძინა რა და უცბად მესმის მიშკოს ხვილი მოდი კახი რაღაცად გამოვიყვიძე გადავირიე რა ხდება და გავიქე სადაც ხმა მესმის და პელე მომწყდაული ხავს მიშიკოს კუთხეში და ასეა და დგას ესე და ის დგას ესე და სასტიკად შეშინებული პელე რაღაცა დიცველოდებოდი რაღაც პირველი ეს იყო ჩემი შთაბეჭდილებას რომ შევხედე შეშინებული ეს ჩემთვის ძალიან დიდი კაცი და ძალიან ჩვეულებრივი პატარა და შავი და შორტები აცია რაღაც მაიკა გამიტყდა ვიპოვეთ წელენ იმ სასტუმროში და ეს შეიშალა ჭუინა კაცო თარჯიმას ეუბნება 10 წელია მამა ჩემი არ მინახავდა საიდან ისწავს და მოგა მეში გავარჯიშებდიო მე მომღერალი გავხდიო და ახლა ბარიტონი ვარ ოპერაში აწყვეს იმიტომ რომ პელეს გადაღება არ შეიძლება და 1 მილიონი მაინც უნდა გადაგეხადა მაშინ თბილისში დაბრუნების შემდეგ აღმოჩნდა რომ გადაღებული მასალა ფილმისთვის საკმარისი არ იყო იმავე წლის სექტემბერში მილანში ჯუზეპე მეაცას სახელობის სანსირო სტადიონზე პელეს 50 წლის თავისადმი მიცხვნილი ამხანაგური მატჩი იმართებოდა გადამღები ჯგუფიც მილანში გაემგზავრა ისევ საჩუქრებითა და იმედით რომ პელესთან შეხვედრას კვლავ შეძლებდნენ იღბალი ნამდვილად ქართველების მხარეს იყო და არაერთი სირთულის მიუხედავად კიდევ ერთი ისტორიული შეხვედრაც შედგა დაახურე პლიზ აკრედიტაცია ხო რა აკრედიტაცია იყო დიდი ესეთი რაღაცა წერა არაფერი არ უკა გარცმე არ წახის მაგრამ კახია ჩაცმული დახურული კოსტუმი ჟილეტი ну არაფერი არ წოს უბრალოდ შეხედეს ახეთ შეაფასეს რაღაცნაირად და მაგრამ ამან რომ დაიწყო ხელმძღვანელობა გაუკვირდათ და კითხვა კი არ გაუშთათ ერთი გაიქცა და გენერალი მოიყვანა ვიღაც კაცი ხელმძღვანელებს და მივიდა და ერთ წამში გამობრუნდა უკან ეს ყველაფერი ჩანს და მაგას ნახავთ და მე რო კითხე კახე რა უთხარ ერთ წამში მოტრელო წამდა ფიფა უთხარი მარტოა აი აქედან დავიწყო მაჩა გაჩერდი სტოი ეხლა მე ახერა პანორამას წამოვალ ამათ ლაპარაკი დაუწყე მიდი ეხლა მე დაუწყე მაჩა ო აი ესენი აი თოკის იქით არიან ჩვენ ახეთა დაუწყე ჩემი ნათურია თქო გაუღიმე გაუღიმე მაჩა არ დახვიდე არ დახვიდე აი ეხლა ეს არის ეს პიროვნება რომელიც ალაგებს აქ სიტუაციას და მეორეა კიდე აი საყურის აქვს ურსასმენი და კარნახობენ და აი ტიპს ეუნება აი მე გავატარებ აი მოვიდა ეხლა მეორე ეს რაღაცას აუხსნის ეხლა ყველაფერი იგზეო ეხლა წავა გენერალის მოსაყვანად აი გაკვირებულია ნახე რაგი როგორ რას თან ის ქართულად ელაპარაკება ეს აი ამას ეუნება ვიღაც კაციო აი მივიდა ჩამოართო ხელმა და ამოვიდა ფიფა უთხრა და ამოვიდა ну ახლა რა გიდა რო ახლა როგორ ნახსნა ხო საქმე იმაში კი არა რომ პელე გადავიღეთ რა გადაკახე ეს არა იქ სულ მეტაფორებია იგი რაღაც თავისუფალი ადამიანის პრობლემა იყო იგი რატომ მოიგონა ამ კაცმა ეს პელე ცხოვრება რომ პელეს მეგობარი მამის მეგობარი და ამასავაჟი იმიტომ რომ თავის ნაცისტ ფერს საბჭოთა დაწყევილ ბოლშევიკურ ცხოვრებას დაუპირისპირა. ეგრე არ შეიძლება იმ ცხოვრება და ეს მოიგონა თავისთვის ეს ცხოვრება და ესე გასალამაზებლად ასე. გალამაზა, ის უთათ გასალამაზებლად მოი თავის ცხოვრების გასაფერადებლად. არა, გასალამაზებლად. ეკრანზე გამოსვლამდე არავინ იჯერებდა რომ მიხელ ჭიაურელმა არაერთი სირთულის მიუხედავად ლეგენდარული პელე სამჯერ სხვადასხვა ადგილას გადაიღო და ფილმის მნიშვნელოვან რეალურ პერსონაჟადაც აქცია. ამიტომაც მე ვარ პელეს ნათლია ისტორიულ დოკუმენტური კადრებით სავსე ფილმია რომელსაც სწორედ განსაკუთრებული ფაქტების გამო მაყურებლის ინტერესი და კეთილგანწყობა დღემდე არ დაუკარგავს. უგვირდათ რომ ხატრულ კინოში ხატრულ დოკუმენტურის რაღაც სინთეზი გამოდიოდა და საინტერესო და ჯერ ხა ამიდიას ორგან ჯერ ეს მოგივა თავში და მე განახორციელებ ხა 100 ზე არაფერი
ხუნიგნობა უფრო იყო.